ყოველთვის მინდოდა მქონოდა ჩემი საქმე, რომელიც მიყვარს, მაინტერესებს და სიამოვნებას მანიჭებს. აბა, ვინ არის კიდე ჩვენი ცენტრით კმაყოფილი და ვის უხარი აქ მოსვლა? მე. ეს იგი ყველას გიხარია? როდესაც გამოცხადდა საგრანტო კონკურსი და ვიფიქრე რომ აი რა შემეძლო გამეკეთებია და თქვა რა იდეა შემეძლო განმეხორციელებია ჩემი აი ჩანაფიქრი და აუცნება მქონდა უცბად რა თქმა უნდა პირველად წარმოვიდგინე ბავშვები და მაგათთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მე მრავალწლიანი ურთიერთობა მაქვს ბავშვებთან. დავწერე პროექტი დაწყებითი საფეხურის ბავშვების მოსამზადებელ ცენტრზე და შევქმნი ჩემი სოციალური საწარმო სიბრძნის კერა. აქ ვამზადებთ ბავშვებს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე კლასის ჩათვლით. ვცდილობთ რომ ჩვენი საწარმო განვავითაროთ და უფრო გავზარდოთ და გავაკეთოთ მრავალპროფილური. რა თქმა უნდა ეს უკვე მომავლის გეგმებია, მაგრამ ამ ეტაპზე მყავს ორი ჯგუფი, ეს არის მეოთხე კლასელები მყავს და მყავს პირველ კლასელები, რომლებსაც ვამზადებთ ქართულში, მათემატიკაში და ბუნებაში, ასევე დავამატეთ ინგლისური ჯგუფები და ვცდილობთ უფრო განვავითაროთ ჩვენი ცენტრი და უფრო გავზარდოთ ხალხის მოთხოვნა, ჩვენი მომსახურეობიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მუშაობთ ხარისხზე. რომელი გავაკეთე და გამახსოვდოთ ყველაზე მეტად ამ თავში, რომელიც შევისწავლეთ? სულ მინდოდა ჩემი სოციალური საწარმოს მისია ყოფილიყო ის რომ აი თითო ჯგუფში ყოფილიყო ერთი მაინც ისეთი ოჯახებიდან, რომლებიც იყვნენ სოციალურად დაუცველები, შეშმოპირები, იყვნენ თქვათ დედით ან მამით ობლები და აი ამათვის გამეწია ისეთი სამსახური, რასაც ქვია არა ანაზღაურებადი ეს უსასყიდლო სამსახური და მომემზადებია ასეთი ოჯახის შვილები. ეს სასწავლო პროცესი ჩემთვის არის ძალიან მხიარული, დადებითი მუხტი შემომტანი. ძალიან მახალისებს ამ ბავშვებთან ურთიერთობა. აი ყოველი ამათი მოსვლა ცენტრში, აი ღიმილიანი შეხვედრა, თუნდაც ის რომ დამაგვიანდება და შემოვდივა და ყველა წამოწვინდება და მეფერებიან რაღაცა სულ სხვა, აი ჩვენ გვაქვს არა მარტო მოსამზადებელი ცენტრი, რომ ვასწავლოთ ბავშვებს, აი თქვა თუნდაც ის საგნები, რასაც სკოლაში სწავლობენ, არამედ ჩვენ ვსწავლოთ მეგობრობას, სიყვარულს და რაღაც ურთიერთთანადგომას. უღრმესი მადლობა ორგანიზაცია EDEX, რომ მომცა იმის საშუალება, რომ აი ეს ჩემი ოცნება რეალობად მეექცა და მე ამით ძალიან ბედნიერი ვარ და მიხალისებს ცხოვრებას.